მადლობთ ირაკლი მოწვევისთვის მივესალმები მაყურებელს. Რა თქმა უნდა, ორბანის დამარცხება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა და ეტაპობრივი მოვლენა არის ზოგადად ევროპული პოლიტიკის მომავალში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ, რომ დღეს ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, რაც არის ევროკავშირის, ეს არის საკუთარი უსაფრთხოების განმტკიცება და უსაფრთხოების სისტემის, ასე ვთქვათ, მომზადება რუსეთის საფრთხეები, რუსეთიდან მომავალი საფრთხეების გასანეიტრალებლად. ხო, ამისი ნაწილი არის მათ შორის ევროკავშირის გაფართოების სურვილი, ის რომ უკრაინა გაწევრიანდება ევროკავშირში, ის რომ საქართველო უნდა გაწევრიანდეს, თუ ხელისუფლებას შევცვლით ცხადია, ამ ხელისუფლებით ვერცად ვერ გავწევრიანდებით და მომზადება, ასე ვთქვათ, იმისთვის, რომ გრძელვადიანად მათი უსაფრთხოების სისტემის შექმნას და მუშაობა სჭირდება სწორედ, ასე ვთქვათ, აქეთკენ მიმართული პოლიტიკა, ანუ რუსეთი არის იდენტიფიცირებული როგორც გრძელვადიანად მთავარი საფრთხე ევროკავშირის. ეხლა ამ პირობებში რუსეთის პირდაპირი შეიძლება ითქვას მეხუთე კოლონის განეიტრალება, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ახალი, ასე ვთქვათ, რეალობა ევროპაში და გარდა ამისა, ჩვენ გასული 2 წლის მანძილზე პრინციპში ვნახეთ, რომ ევროკავშირს შეუძლია ძალიან ბევრ გამოწვევას უპასუხოს და გამოეხმაუროს თუ აქვს სწორად მართული პოლიტიკური პროცესი თვითონ ევროპის შიგნით და ამ თვალსაზრისით დღეს ძალიან მნიშვნელოვანია რა პოლიტიკური ძალები ნომინირებენ ევროპაში გადაწყვეტილების მიღების პროცესებს. და რუსეთისთვის ერთ-ერთი მთავარი გავლენის, ასე ვთქვათ, აგენტი ამ თვალსაზრისით იყო სწორედ ეს ორბანის, ასე ვთქვათ, გამოყენებით, მე ვიტყოდი, ორბანის მიერ შექმნილი სწორედ ეს ფსევდო მემარჯვენე რაღაც კონსერვატიული მიმართულება, რომელიც სინამდვილეში ეს არის რუსეთის მეხუთე კოლონა და ამ მეხუთე კოლონის გული განადგურდა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ნიშნავს იმას, რომ ევროპული პოლიტიკა წავა ბევრად უფრო ჯანსაღი მიმართულებით. ეს ნიშნავს იმას, რომ ისეთ გადაწყვეტილებებს, რომელსაც მათ შორის ჩვენი ქვეყნისთვის აქვს სასიცოცხლო მნიშვნელობა, როგორიც არის მშვიდობა, სტაბილურობა, განვითარება, ჩვენი რეგიონის ინტეგრირება ევროკავშირში ექნება შესაბამისად მხარდაჭერა და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ პირველ ნიშნებს მალე ვიხილავთ, უახლოეს თვეებში ვიხილავთ, როდესაც ორბანი რუსეთის, ანუ ორბანი როგორც რუსეთის წარმომადგენელი ევროკავშირში ვეღარ შეძლებს რომ დაბლოკოს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, რომელიც ჩვენს ქვეყანასაც უკავშირდება და არა მხოლოდ. აი, ამაზე მინდოდა მეკითხა სწორედ. ერთია რომ ევროპისათვის ეს არის და ევროკავშირისთვის და მთლიან კონტინენტისთვისაც ძალიან ისეთი დიდი მუხრუჭის გაქრობა ორბანის სახით, ხო? ხელოვნურად შექმნილი ეს უნგრელი ხალხის ინტერესებიდან არ გამომდინარეობდა, ხო? მისი პერსონალური პოლიტიკური ამბიციიდან და რაღაც დისპოზიციიდან გამომდინარეობდა ის რაც აკეთებდა. ანუ უნგრელი ხალხის გამო არ ბლოკავდა იმ საკითხებს, რასაც ბლოკავდა საკუთარი პოლიტიკური კორუფციული სისტემის გამო ბლოკავდა. და გავიგეთ რომ ევროკავშირს ეს თავის ტკივილი მოშორდება, მაგრამ მეორე მხრივ ორბანის გამარჯვება ეს არის რაღაცნაირი სიგნალი მათთვის, ვინც იგივე მეთოდებით ცდილობს რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს. დავიწყოთ პუტინით და გავაგრძელოთ ივანიშვილით. და არ არიან ისინი მარტო, ნუ გასაგებია არ არის დიდი კლუბი მაინც და მაინც ჩვენს რეგიონში ასეთი, მაგრამ ნუ მათ შორის რა ტიპის გაკვეთილი შეიძლება იყოს მათთვის? ივანიშვილისთვის, პუტინისთვის, ფიცოსთვის, ნუ ბოსნიისა და სლოვენიის შემთხვევა განსხვავებული არის მაინც, იმიტომ რომ პატარა ქვეყნები და კოალიციური მთავრობებია მაინც. და ნუ ამ შემთხვევაში ივანიშვილი ძალიან ერთპარტიულად მართავს და შესაბამისად შეუძლია რაღაც გადაწყვეტილებები მიიღოს და აღასრულოს ამ კუთხით. აი რას ფიქრობთ ამას? ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის გამოცდილება, რაც შეიძინა, ვიტყოდი, ორბანის მოწინააღმდეგე ბანაკმა ბრძოლაში და კონკრეტულად მაგი არის გამოცდილება მისი საარჩევნო, ასე ვთქვათ, ტაქტიკის თუ სტრატეგიის, იმიტომ რომ
ძალიან ჩვენ გვავიწყდება ხანდახან რომ ელექტორალური ავტოკრატია ეს საბოლოო ჯამში არის საკმაოდ თანამედროვე მოვლენა, ხო? ანუ ტრადიციულად ქვეყნები იყოფოდნენ რაღაც ავტოკრატიებად და დემოკრატიებად. აი ელექტორალური ავტოკრატია, სადაც არჩევნები ტარდება და ხელისუფლება მაინც ახერხებს შეინარჩუნოს ძალაუფლებად ავტოკრატიული შინაარსის ხელისუფლებამ, ეს საკმაოდ თანამედროვე მეთოდია და თანამედროვე გამოწვევა. და ამ გამოწვევასთან ბრძოლაში დღეს ვფიქრობ, რომ უნგრეთში შეიქმნა ძალიან მნიშვნელოვანი წარმატების მაგალითი, რომელმაც შექმნა ახალი პარადიგმა, საერთოდ, ასე ვთქვათ, ყველასთვის და ამ გამოხმაურებებში ჩვენ ვნახეთ, ხო, იმიტომ რომ ამ გამარჯვებას გამოეხმაურა ბევრი მსგავსი პოლიტიკური სისტემის მოწინააღმდეგე, მათ შორის მაგალითად თურქეთის ოპოზიციის ლიდერი, იმიტომ რომ ამ გამოცდილებამ აჩვენა, რომ არსებობს გზა, სტრატეგია, რომლითაც სწორედ საარჩევნო ავტოკრატიის პირობებში შეიძლება ავტოკრატიული რეჟიმის დამარცხება და ერთ-ერთი მთავარი გაკვეთილი, რაზეც დღეს ყველა საუბრობს, რაც უნგრეთმა დადო და რაც რელევანტურია ყველასთვის, ვინც მსგავს პოლიტიკურ სისტემას უპირისპირდება, ხო? თუ საქართველოსაც ვისაუბრებ, რომ ეს არის დაბრუნება იმ ძალების, რომლებსაც ჯერა დემოკრატიული სისტემის, დემოკრატიული არჩევნების, ანუ არალიბერალურ რეჟიმებთან დაპირისპირებულმა ძალებმა უნდა დაუბრუნონ პოლიტიკური პროცესი ხალხს. იმიტომ რომ მათ შორის ეს დაშორება ლიბერალური დემოკრატიის მომხრეებს და ხალხს შორის გარკვეულწილად იყო შედეგი იმისი, რომ ხშირად დღის წესრიგი, რომლითაც მოდი ესე დავარქვათ, პოლიტიკური ელიტა მოქმედებდა, იყო აცცენილი საშუალო ადამიანის დღის წესრიგს, საშუალო ადამიანს რაც აწუხებს. და ამიტომ ვისაც ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება, რომ პირველი დიახ ავტოკრატიული, ელექტორალური ავტოკრატიის დამარცხება შეიძლება სწორედ არჩევნების გზით, ოღონდ ამას სჭირდება სწორი სტრატეგია, სწორი ტაქტიკა და ამ თვალსაზრისით ვფიქრობ, რომ ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში პარტიის წარმოებულ, ასე ვთქვათ, სახელით რომ ვისაუბრო, ლელოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა არის უნგრული არჩევნები, იმიტომ რომ ამან გარკვეულწილად, როგორ გითხრათ, აი მოგცა იმის განცდა, რომ ჩვენ სწორ პოლიტიკურ გზაზე ვდგავართ, როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ ერთი უნდა ვიბრძოლოთ არჩევნებზე და მეორე, რაც შეიძლება მეტი ძალისხმევა უნდა ჩაიდოს უშუალოდ ადამიანების პრობლემების გადაწყვეტილებების მოძებნაზე და ამაზე საუბარზე ჩვენს თანამოქალაქეებთან და სწორედ ამ დღის წესრიგით ვაპირებთ, რომ ვიმუშაოთ და ეს დღეს, ასე ვთქვათ, ორბანის დამარცხების გამოცდილება, ამაზე ძალიან ბევრი იწერება უკვე, რომ ყველასთვის საინტერესო გახდა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, აი სწორედ ელექტორალური ავტოკრატიების დამარცხება დღეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, ხო? მსგავსი პრობლემა არაერთ ქვეყანაში დგას და ორბანის მარცხის მაგალითი საინტერესო გამოცდილებაა ყველასთვის. ნამდვილად და ყურადღებით დავულოდებით ალბათ ყველა, როგორ შეძლებთ პარტიები ამ გამოცდილებას დაყრდნობით, მათ შორის ახალი ენის მოძებნა სამომრჩეველთან კომუნიკაციისათვის, მათი პრობლემების იდენტიფიკაციისა და პრობლემების აღწერისა და შემდგომ გამოსავლის მიტანისათვის ამ ადამიანებამდე მართლაც საინტერესო პროცესი იქნება. ანუ ჩემი აზრით, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, არის კონკრეტულობა. იმიტომ რომ ჩვენ შევხედავთ, მათ შორის რა იყო დიდი უპირატესობა, ასე ვთქვათ, ამ პოლიტიკური ძალის, რომელმაც დაამარცხა საბოლოო ჯამში ორბანის რეჟიმი, ეს არის არა მხოლოდ ის, რომ ესაუბრებოდა ხალხს, ან სთავაზობდა გამოსავალს, არამედ კონკრეტული გამოსავალი, კონკრეტული გადაწყვეტილებებით, კონკრეტული დღის წესრიგით და კონკრეტული მათ შორის შემადგენლობით, ვინც ადამიანებს შესთავაზა მათი პრობლემების მოსაგვარებლად და მე ყოველ შემთხვევაში გონია, რომ სწორი პოლიტიკური ტაქტიკა და სტრატეგია არის ადამიანებს უბრალოდ კი არ ესაუბრო მათ პრობლემებზე, გადაწყვეტილებები შესთავაზო და ისიც შესთავაზო, ვინ განახორციელებს ამ გადაწყვეტილებების განხორციელება როგორ მოხდება და მე ამ აზრზე ძალიან დიდი ხანია ვარ, რომ სანამ საქართველოში არ მოიძებნება ძალა ოპოზიციაში, რომ ძალიან კონკრეტული შეთავაზება გაუქმოს საქართველოს მოქალაქეს, ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება იმ დიდი საარჩევნო უპირატესობის
მოპოვება, რომელიც ავტოკრატიული, ასე ვთქვათ, ელექტორალური ავტოკრატიის დასამარცხებლად არის. და არაფერი სხვა გზა რო არ არის, ანუ დასამარცხებლად, ეს ჩვენ ვიხილეთ მათ შორის ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებულ ძალიან სამწუხარო განვითარებების მაგალითზე, რაც ჩვენს ქვეყანაში მოხდა, როდესაც ერთის მხრივ არჩევნების დისკრედიტაცია მოხდა და მეორეს მხრივ ქუჩის პროტესტის და ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ ყველა სწორ დასკვნას გამოიტანს აქედან, მათ შორის რა თქმა უნდა ჩვენც ძალიან ყურადღებით ვსწავლობთ. ნუ იმედი ეს დასკვნა არ იქნება, რომ გონი ყველაფერში მართლები ვიყავით. ან რაღაც შეცდომებზეც ხო დაასკვნით, თუ მარტო ამაში გამაგდით, რომ მართლები ვყოფილვართ ყველაფერში. მართალი, ყველაფერში მართალი არავინ არ არის და არ ეს ძალიან ზოგადია, თქვენ შემთხვევაში რო ვთქვათ. ეს სტანდარტი რომ დამკვიდრდეს ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში ზოგადად ფიქრობ, რომ კარგი იქნება. ნამდვილად. მე მგონი მოქალაქეებთან ურთიერთობაშიც კარგია, როდესაც შეგიძლია რომ აღიარო, როდესაც რაიმე შეგეშალა, ასე რომ უშეცდომო არავინ არ არის, თუ გულისხმობთ, რომ ადგილობრივი არჩევნების ბოიკოტთან დაკავშირებით და მონაწილეობასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებებს მე ცალსახად შემიძლია გითხრათ, რომ ეგ ვიცით, ცალმე, მე გულისხმობდი კომუნიკაციის გზაზე, თქვათ მადიარის გზით რომ არ გივლიათ აქამდე ხო ვიცით, ამიტომ მაგას გულისხმობ. გამოიტანეს სხვებმაც, იმიტომ რომ მომავალშიც წადია, რომ გეთანხმებით რომ დასკვნები ყველამ უნდა გამოიტანოს მეტი თვითკრიტიკულობის ფარგლებში ალბათ. მათ შორის მედიამაც მე რამე მარტო პოლიტიკურ კლასზე კი არ ვლაპარაკობ აქ. მედიასაც დიდი როლი გვაქვს ამ ყველაფერში. უბრალოდ მხოლოდ ის შენიშვნები არ უნდა მივიღოთ ალბათ რაც განგვადიდებს. და ყველამ უნდა პირველ რიგში დავიბრუნოთ გამარჯვების რწმენა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვფიქრობ, ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა ორბანის დამარცხების სწორედ ეს არის, რომ გამარჯვების რწმენა შექმნა ისეთ პოლიტიკურ სისტემებში, როგორშიც სამწუხაროდ ჩვენს გვიწევს. კი, ჩემს ამას ეფექტი საქართველოსაც ქონდა და საქართველოს მოქალაქეებზეც და ამიტომაც ვლაპარაკობთ ახლა ბევრ სამ მაგალითს.